შვიდობა მეგობრებო ყველას. დღეს მქონდა არაჩვეულებრივი დღე. ისეთი დღე მქონდა, რომ ალბათ ცხოვრებაში არ დაგესიზურება. ეხლა რა ხდებოდა? რა ხდებოდა? უნდა მოგიყვედი და ძალიან ტრაგედია დავინახე, რაც ხდება. ეხლა ნახე. ეხლა ნახე ჩვენ ქართულ ამბანს როგორ მოექცნენ. მე ვიყავი ნარიმანთან მოსული იმის გამო, რომ მომიტანე ბანანი. აი ეს ბანანი, ნახე როგორ დაგვიხიეს. ეხლა თქვენი თქვით რა ბანანი, რის ბანანი და მე გაჩვენებ სად არის ბანანის თავი დამარხული. მოვძებნოთ ბანანის თავი. თევზი გინდა ხო? თევზის თავი ხო? სად არის თევზის თავი? აჰა. ოიცა თქვენ ნახეთ ალბათ ხო? სად არის ბანანის თავი დამარხული? ჩემ მეებზე რა ქვია? აი აქ ეს არის. აი ნახე რა უქნეს ქართულ ამბანს. ერთმა კაცის შვილმა, კაცმა, მხოლოდ ერთმა კაცმა მოიღო ხმა ქართულ ამბანს როგორ დახიეთო რა, პროსტა ერთმა კაცმა მხოლოდ. დანარჩენი იქ ვინც იდგნენ ნარიმანთან, ვინც იყო მოსული. აი ნახეთ ნარიმანი სად არის, აქ არის ნარიმანი. მეშვიდე სართულზე ხო არის მეშვიდე სართული? მეშვიდე სართულზე არის ასული. მეშვიდე სართულზე მივედი, პირველად ვიყავი ხალხო ნარიმანი რო გამოდის რა და ეს ხალხი არ ვიცი, რაღაც სპექტაკლები გააჩარეს ჩეს. აქედან იქით მიმიყვანეს, იქიდან მე თქვი ხალხო ხაზე ხართ, მე ბანანი მაგ მოტანილი ბანანი. ეს ბანანი რა არის იცით? აი ეს არის ბანანი. თევზის თავი არის ბანანი, მეგობრებო. ქართული ანბანის მიხედვით ხო? ბანი და ანი არის ბანანი. ბანი და ანი, რომელიც არის თევზის თავში მოთავსებული და რომელიც არის პირველი სამების ნიშანი, რომელიც არის ანი, ბანი, განი, დონის. და დონი არის თვალში ჩასმული. მე არის ვინი და ენი, ენი და ვინი, ევა. მე არის ზენჰე, მე არის თინი და ასე შემდეგ, მეგობრებო, ეს მოდის რა და ეს ქართული ანბანი, რომელიც მერე ჩამომეჭიდავნენ, იმენა რა გამიკეთეს, იცი ქას? ჩამომაგდეს იქიდან, ნარიმანთან არ მიმიშოს ხალხმა, უბრალოდ ნარიმანთან ვიდექი და წინ დამიყენეს ვიღაცა ურიის ბავშვი, ურიას რატო ვიძახი, იცით? თვითონ ამ ადამიანს ეტყობოდა ქართველი არ იყო რა, წარმოშობით ქართველი არ იყო. ეხლა რა ხდება გითხრათ რა? წარმოშობით არა ქართველმა გადამაგზავნა სხვაგან, ესე იგი იმის ადგილები, ყველა თავის ადგილები, ძაღლი რომ მიაფოს სავსხო იცი ადგილებზე და მონიშნავს ხოლმე ადგილს, ეგეთი სისტემაა რა, როგორც ჩანს აქ ხო? და ყველა თავისი ადგილი აქვს, ესე იგი ახალი თუ მოდის თავი უნდა დაიმკვიდროს და ყველას მიაფსას ერთი რა. ხალხო მე ვთქვი, ვისაც ბანანი გაქვთ, მე ვთქვი თქვენ გაგიცვლით ადგილს, მაგრამ რომელს გაქვთ მეთქი ბანანი მოტანილი, რომელიც დაგვიბარა ნარიმანმა, რომ მოიტანეთ ბანანიო. არავის, ჯერ თავიდან ავედი, ავი ვიდექი. მე ჩამომაგდეს რო გამოვიდა უკვე ნარიმანი. მე ნარიმანს რომ მივაწოდე ეს ანბანი და ნარიმანმა გაიღიმა და ამ ხალხმა შენ როგორ აკადრე ნარიმანსო, რომ ანბანი მიაწოდეო და შენ უთხარიო რომ ბანანი მოგიტანე და ბანანი მოგიტანე, ბანანი მოვიტანე მეთქი რა და გაეღიმა ნარიმანს, მიხვდა ნარიმანი, რაზეც არის საუბარი და ამათმა მონათლეს, რომ შენ როგორ აკადრეო ესო ნარიმანსო, რა ბანანიო, შენი ბანანიო და გამომაგდეს იქით და თავზე გადამახიეს, მე კი არ გადამახიეს, თვითონ დახიეს. ამ მეთქი არ მოგივა კეთილი ქართულ ამბას, მეთქი ვინც დახეს ხო? იმას სიკეთე არ მოუვა, მეთქი და არცერთ არ მოგივა, თქვენ ურიებო და სომხებო, თქვენ არ მოგივა კეთილი. თავზე ქართველ ერს, თავზე გადაახიეს ქართული ამბანი და ხმა კაცის შვილო არ მოიღო, ვითომ ნარიმანის მიმდევრები. ვინ ახარ შვილო ნარიმანის მიმდევრები? თქვენ რამე გაინტერესებს საერთოდ? ღთიური, ღთიური თქვენ ანბანი დახიეთ, ანბანი, აი ეს ანბანი დახიეთ, ეს ანბანი დახიეთ და თქვენ ამბობთ აი ეს ანბანის კი არისო, ქართული ანბანიც იყო შეგნით, აი რომ დაინახოთ მარტო ჩემი ნაწერი კი არისო, ქართული ანბანი იყო შეგნით, ასევე იყო აი ქართული ანბანი. დაგვიხიეს ხალხო, დაგვიხიეს და თქვენ კიდე იყავით ზოგი ამერიკაში, ზოგი საფრანგეთში, ზოგი იტალიაში, უყურეთ ამ სიტუაციას ნელთილად და თქვენი ქართული ანბანი აი ნაგავში მოისროლეს ხო? მაგრები ხარ და ნარიმან დანაგერ დგას
მთელი ურიების საურიეთო, მთელი სომხების სასომხედი და მთელი ბერძნების საბერძნები გატენილი. ნარიმანი რა შუაში, არაფერ შუაში. იცოდეთ რა, ქართულ ანბანს თავზე დაგახიეს და ხმა არავინ ამოიღო ხალხო, ხმა ვერ ამოიღეს ხალხო. ქართული ანბანი დაგვიხიეს და ხმა არავინ ამოიღო. რატო იცით? გამოყლევებულები იდგნენ იქ. ვერ გაიგეს რა ხდებოდა. აი ესეთი გამოყლევებულები ხართ თქვენც ქართველებო, თავზე დაგახევენ თქვენ ქართულ ანბანს, ურიები, მთელი სომხები და მთელი ეს ნაკადი, რომელიც შემოდის და შემოდის საქართველოში, აი ესე დაგახევენ ქართულ ანბანს და გამოყლევებულები იდგებით და ვერ გაიგებთ რა ხდება. ხო და კარგად იყავით რა. მე ჩემი საქმე შევასრულე, განახეთ რას გიქნეს. თავზე დაგახიეს ქართული ანბანი. თავზე დაგახიეს. ეხლა რატო გეუბნებით, იცით? თქვენ ნარიმანის ისინი ვინც ხართ, მიხვდებით რას გეუბნებით. ეხლა სხვები ვინც მისმენენ? აქ ეხლა როგორი მოდელია, იცით? ესეთი ქართული ანბანი დახიეს, ნიკა, ქართული ანბანი დახიეს. აბსოლუტურად ქართული 40 ასობგერად დახიეს. ეხლა ვინ დაწერა ეგ ფურცლებზე? ფურცლებზე დაწერა ქართული ანბანი, დაწერა ფურცლებზე ვინ? სულიწმინდა. ვის უნდა დაეწერა ქართული ანბანი? აი ნაგლეჯები არის ქართული ანბანის. ხედავთ? მიუტანე მე ეს ქართული ანბანი, თქვენც გაგანდეთ იქ ჩემს პოსტებში არის. თუ რას ნიშნავს ბანანი, თუ რას ნიშნავს თევზი, თუ რას ნიშნავს ქართული ანბანი ჩასმული თევზში და რას გულისხმობს ნარიმანი, როცა გეუბნება მომიტანეთ ბანანი. ხო და მიუტანე ეს ბანანი და დაგვახიეს თავზე, მაგრამ ვერავინ, მე კი ვწიოდი და ყიროდი იქ, ვერაფერ ხალ დამიჭირეს, კაცებმა დამიჭირეს იქ. ვერაფერს ვერაფერი ვერ ვქენი. ეხლა მე ერთი ქალი ვარ და საბოლოო ჯამში, მეგობრებო, ვისაც გესმით, ის გაიგებს. ეხლა საბოლოო ჯამში ქალი ჩამოდის ბავშვითო და გაატარეთო და მაგან გადაგვარჩინო რომ დაწყნადა იქ ის ხალხი, თორემ ქალი ბავშვით ჩამოსული, ეხლა იცით ვინც არის ბავშვით ქალი ხელში, ეს არის ღვთისმშობელი. ღვთისმშობელი ჩამოდის რა ბოლოს, რა ქართულ ამბაზო თავზე დაგოხევენ, ბოლოს ღვთისმშობელი ჩამოდის თავისი ბავშვით. ხო და ეხლა სად ვარ და აი ნარიმანის ეზოში ვარ. აი ნარიმანის ეზოში აგერ ხალხი. თქვენ რას იტყვით? თქვენ რას იტყვით? ერთი ორი სიტყვა თქვით რამე. აი ხალხს უთხარით, იმაში ხართ რა. ხო? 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 ზაღლიშვილებს ღორზე უარესებს. იმიტომ ქართული ანბანი შეურაცხყოფელი ზაღლის და ღორის შვილზე უარესებს. თამარ, ბანანის ქონდა მიტანილი? ნუ ბანანის ქონდა, ბანანი ვჭამეთ. არც ბანანი აიღო და არც ის, მაგრამ საქმე იმაში რომ გამოჩდა, რომ აქ იყო ქართულ ანბანზე საკითხი, ქართული ანბანი რომ დაგვახიეს თავზე, ვერაფერს ვერ გავაცხეთ. აი ეგ არის, ეგ ვართ ქართველები რაც ვართ. მაგის ტრაკი გვაქვს მარტო. Yes. თქვენ ახლა ნახეთ. დანარჩენს გააკეთებს ღმერთი, მე ესე ვიტყვი. დანარჩენს გააკეთებს ღმერთი. ახლა დაგვარახეთ. ხო. ხუთმა კაცმა, სამას კაცში. სამას კაცში ნარიმანი არის, ახლა გეტყვით რა არის ნარიმანი. ახლა კიდე? არა, ეხლა მე წავალე, მგონი იმდენი ვიყურე რა. თამარი მადლობა, მე დავლევ წყალს. აი წყალი მინდა მე. ეხლა გაჩვენებ რა არის ნარიმანი. ნარიმანი არის 13 და 14 ასობგერების. აი ეს არის ნარიმანი, ნახე? ნაგლეჯებით გაჩვენებთ. აი ნარიმანს ალბათ ხედავთ აქ, ხო? ნარიმანი, მანი ნარი. ჩვენ გვაქვს ასობგერად კითხვის სხვადასხვა ფორმა. როდესაც ჩვენ უკნიდან წინ კითხულობთ, აქ გამოგდის ჩვენ ნარიმანი, როდესაც ჩვენ აქედან აქეთ კითხულობთ, გამოდის მანი ნარი. ეხლა რატო ვკითხულობთ აქედან აქ? იმიტომ რომ ჩვენ ასევე გვაქვს ვე ფხის ტყავი, ვესა და ეს ფხა გვაქვს ჩვენ მოცემული ქართულ ანბანში და როდესაც ვესა და ეს ფხა გვაქვს ქართულ ანბანში მოცემული, ეს არის თევზის თავის კისერი, ანუ ყელი. ჩვენ აქ ვართ გაჭედილი ახლა რა. აი ამ დროში ვართ გაჭედილი და გან ბანა გვიჭირს. ანუ განისა და ბანის გაგება გვიჭირს რა არის? ანუ განბანი თუ გვიჭირს, ჩვენ ვერ გავიგებთ რა არის განბანილი. აი ლი აგზის კუდში. იმიტომ რომ კუდი ახლა ამას რო ქონდეს რო არ იყოს დახეული. ეს არის, აი ვიპოვე. ხო.
აი აქ არის ლი ასობგერა ლი თუ შენ ხარ გან ბანი ლი შენ იცი რას ნიშნავს აი ეს სქემა შენ თუ იცი რას ნიშნავს ეს სქემა მაშინ შენ იმასაც მიხვდები თუ რა არის ბანანი აი თუ რა არის ბანანი შენ მიხვდები რომ ბანისა და ანის დონი არის ბანანი აი ეს მომიტანეთო გეუბნება ხო ავდე კიდე მიუტანე მეც და არ შემიშვეს რა ეხლა არ შემიშვეს ვინ არ შემიშვა ჯერ ეგეთი ზვერავინ ვერ ვერაფერი ვერ მითხრა სანამ мама არ გამოვიდა мама ნარიმანი არ გამოვიდა სანამ ნარიმანი არ გამოვიდა ვერაფერი მე მითხეს იცი რა მხალ ბრძოლები იყო იქით გადამაგდეს მაბურთავეს რა შენ აქ დადგები აგ არა აგ მოვთქავარ თქვენ აგ რა ხაცა ხალხი გიჟდება იქ რაღაცები ჭით გიჟდებიან ხო და ეს დადგმული სპექტაკლებია ოღონდ როგორც მივხვდი ხო და დადგმული სპექტაკლები ესე იგი აქ ჩემი ადგილია აქ ხუთი დღე ველოდები და ჩემი ადგილია არა აქ ჩემი ადგილია არა აქ ჩემი ადგილია აქედან იქ გადაგიშვის იქიდან იქ გადაგიშვის და ჩადით ქალბატონო და მე რა მოგიყვანე სინამდვილეში რო ჩახვიდი არავინ არ მოგიშვის მე მოკლედ ერთი სიტყვით დავდექი ერთ ადგილზე და გავშეშდი რა და ბოლოს გამოვიდა ეს გავიკეთე სანთელი მომცა мама სანთელი წავიღე ნარიმანო ხო მომცა ხო გაეცინა რა ის მიხოდა მე მივხვდი რომ მიხოდა რაშიც იყო საქმე რა და ჩემთვის იყო ეს ძალიან ისეთი თანხმობა რომ მე გავიგე რასაც გულისხმობ რა და ეხლა ხალხი ხალხი იყო როგორ იცი ხალხი ხო ბნელია საერთოდ რა და ეს რო ვერ გაიგო რას ნიშნავს ეს ბანანი ეს ბანანი რას ნიშნავს იმას ხო ეგონა რომ შენ мамаოს რა აკადრეო და იგაატყდა ერთი ამბავე ერთი ალიაკოდი ატყდა და მაგას უკვე ვეღარ მაგ ტალღას ვეღარ იმას ჩავიძირე და ტალღაში ჩამოვედი ბოლოს თქვენი დედაძო ვატირე თქვენ არანორმალური ხალხი გახართ გო რა ჩამოვედი მე მოდიო არა და ეხლა ესეთი ის მომივიდა იმპულსი რომ არც არ წახვიდე ამოიტანე ანბანი ხდები და მე თქვი ოკეი წავედი ეხლა სუ ბოლოდან დავიწყე მე კუდიდან დავიწყე ასლას თავში თქო რა და გავიჭედე საათ ნარიმანში გავიჭედე იმიტომ რომ ისეთ ადგილზე გავიჭედე აი ამ სქემის მიხედვით ამ სქემის მიხედვით გავიჭედე აი იოტას ადგილზე იოტას ადგილზე იყო ერთი დიდი ომი და მოკლედ ერთ დიდ ომში ანუ დახიეს ეს ამბანი რა დახიეს ეს ამბანი და ეს კაცი ვინც დახია ავიღე და კინაღამ კიბეებიდან გადმოვაგდე მაგრამ მე ვიღაცა სომეხი დაეხმარა და აქ დამიჭირა იქ რაღაცა მოკლედ ამ ხალს მეჭიდავა ხუთი კაცი რა თქვი თქვენი დედა ვატირე ქართულ ამბანს მიხევ თქვენ თქვი თქვენ ვინ ახართ თქვენ ურიებო თქვენ თქვენ ბანძებო თქვენან და თქვენ კიდე იყავით და იყურეთ ეგრე ქართულ ამბანს გიხევენ ქართულ ენას გართმევენ და ყველაფერს თავისი ადგილი აქვს ეხლა რა ხდება ხენ რაც აქ ხდება ნარიმანის კართან თურმე ეხლა ამიხსნეს მე სიტუაცია ის ხდება მთელ საქართველოში რა ანუ რა სიტუაციაც ნარიმანის კართან დაგხვდება აი მაგალითად ანბანი დაგიხიეს თავზე დაგახიეს ეგ მოხდება ეხლა ეხლა ეგ მოხდება საქართველოში მაგაზე წავა ერთი ამბავი ხო და საბოლოოდ ღვთისმშობელი ჩამოვა როგორც გავიგეთ რა აი სიტყვით ვისაც გიჟი გონი ვარ გეგონოთ სულ არ მაინტერესებს მე დღეს ბევრი გიჟი ვნახი აქ მე ვნახი კიდე ქართველები ქართველი ხალხი რომელმაც დამიცვა და თქვა რომ თქვენ ბანძებო აქ უკვე რამდენი ხანი დადის ხალხი და იცნობს სიტუაციას მე პირველად ვნახე შოკში ვიყავი ეხლა აღარა ვარ შოკში უკვე ხო და ანუ ძალით შექმნილი აურზაური ძალით შექმნილი რაღაც ხოსიჩუმია და უცბად ვიღაცა შექმნის აურზაურს შენ რატო გამიკეთე ეს ვიღაცა გაუხსენებს ვიღაცას იქიდან უყვირის კიბეებიდან დაბლა უყვირის ესენი და ისე აწყდება აჟიოტაჟი თუ რაღაცა სიტუაცია არ არის ისე დაალაგებული როგორც იმათ სურთ ხო იქ ერთი ამბავი მიდის თურმე რა აბა თქვენიცით კარგად იყავით მეგობრებო უბრალოდ მე გაცნობეთ რომ ქართულ ანბანს მალე თავზე დაგახევენ და ძალიან სამწუხაროა ეგ. ხმას თუ არ მოიღებთ, ვერც ამოიღებთ. გამოშტერებულები იდგებით და ვერაფერს ვერ გაიგებთ რა ხდება. აი როგორც აქ ვნახე მე ქართველებს რო უყურებდი, მე თვითონ ხალხო ვერ ხედავთ აქ რა ხდება? აქ რო ქართულ ამბანს თავზე გახევენ, ვერ ხდებით და ხმას არავინ არ იღებთ. და ესე მიყურებდნენ. აი ეგრე დარჩებით მე თქვენ.
როცა ქართულ ამბანზია გადარჩენ საკითხი, მე მოვა პატრიარქი და გეტყვით, დავიშალოთ, საშიშროება არის მოსალოდნელი და თქვენს დაიშლებით მე ალბათ. და ერთი ცხრა კაცი შეეწირება მარტო ამ სიტუაციას და ესე იქნება. Thank you.